კომპანია ბადაგონის მოქმედი ხელმძღვანელი გამარჯვებაზე იმობს. ერთ-ერთი დამფუძნებელი ვლადიმერ ჯანჯღავა კი ბიზნეს ომბუდსმენს მიმართავს და აინტერესებს დაიცავს თუ არა მის ინტერესებს. დეტალები რამდენიმე წუთში. ამერიკის კონგრესმენების შემდეგ მარკ ცუკერბერგი ევროპარლამენტარებს შეხვდა. რა კითხვებზე უპასუხა მილიარდერმა ლევან თაღიაშვილის მიმოხილვა საქმის კურსში. დღის ბოლოს მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს საქმის კურსი წარმოგიდგენთ. სტუდიაში დავით ჯალაღონია მუშაობს. საწვავი ძვირდება და საერთაშორისო ბაზრებზე ამ მხრივ არსებული ვითარება მაინც და მაინც დამაიმედებელ პროგნოზებს ვერ გვაძლევს. ბოლო ერთი თვის განმავლობაში თითქმის ყველა ტიპის საწვავზე ფასების საშუალოდ 5-დან 11 თეთრამდე გაიზარდა. ამ ვითარების გათვალისწინებით საწვავის იმპორტიერებს საქართველოში ჩვენი ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი ესაუბრა, ამიტომ ნახოთ სიუჟეტი მათი პროგნოზების და ამ ეტაპზე არსებული ვითარების ანალიზის შესახებ. $763 დღეისათვის. ანუ ბოლო დღის მატება არის $14. წამყვან ნავთობის ბირჟებზე ნავთობპროდუქტებზე ფასი ბოლო პერიოდში თითქმის ყოველ დღე იზრდება. ფასები მატულობს საქართველოში საწვავის საცალო ქსელშიც. ბოლო ერთი თვის განმავლობაში თითქმის ყველა ტიპის საწვავი 5-11 თეთრის ფარგლებში გაძვირდა. როგორც ნავთობიმპორტიორები ამბობენ, მსოფლიო ბაზარზე არსებული ტრენდი საწვავის გაიაფების იმედს არ იძლევა. საქართველოში ეს ცვლილება პროპორციულია იმ ცვლილებებისა, რაც ხდება საერთაშორისო ბაზარზე. დღეს მაგალითად $763 ღირს 1 ტონა ბენზინი. შესაბამისად ამ ფასისგან გამომდინარე, ამას ემატება ტრანსპორტირების ხარჯი, შემდგომ ის გადასახადები, რაც არის დაწესებული. ეს ტენდენცია შეიმჩნევა, რომ პერიოდულად 5-5 თეთრით ხდება ფასების ზრდა. ისევე როგორც საერთაშორისო ბაზარზე საქართველოშიც საწვავის ფასები ბოლო რამდენიმე წლის მაქსიმუმზეა. ბოლო ერთ თვეში ნავთობის ბირჟებზე ბენზინი $60-ით, დიზელი კი $55-ით გაძვირდა. ვანო მთვრალაშვილი ამბობს, რომ ქართულ ბაზარზე სუპერის ტიპის ბენზინის საწვავზე და ევროდიზელზე რეკორდულად მაღალი ფასები ფიქსირდება. ერთი ფაქტორი ის, რომ საერთაშორისო ფასები არის მნიშვნელოვნად გაზრდილი და ეს ფასები არის ბოლო წლების რეკორდულად ყველაზე მაღალი მაჩვენებელი და შესაბამისად, რა თქმა უნდა, აი ამ ყველაფრის გამოძახილი არის ის, რომ ჩვენთან საცალო ქსელშიც მოხდა ფასების კორექტირება. ფასები ბოლო ერთ თვის განმავლობაში არის საშუალოდ გაზრდილი 5-10 თეთრი სხვადასხვა სახის პროდუქტზე, თუმცა უნდა აღინიშნოს, ყველა ოპერატორის მიერ არ არის ფასები მომატებული. ერთ-ერთ ყველაზე მოხმარებად პროდუქტზე გაზრდილ ფასებზე ყველაზე მგრძნობიარე მომხმარებელია. ნავთობიმპორტიორები ამბობენ, რომ საწვავის გაძვირება აუცილებლად გამოიწვევს მოხმარების შემცირებას. ძნელია ფასების მატებასთან შეგუება და მასე რეაგირება ხდება, რა თქმა უნდა, ეს გამოიხატება უკმაყოფილობაში და შემდგომ ეს მოსახლეობის გარკვეულ ფენას, რა თქმა უნდა, აიძულებს და აფიქრებს, რომ უფრო ეკონომიური იყოს გადაადგილებაში და საწვავის შეძენაში. რაც მეტია ფასი, რაც უფრო ძლიერი ღირს საწვავი, მით უფრო ნაკლებია რეალიზაცია. მოსახლეობა, ჩვენი მომხმარებელი, ჩვენი კლიენტები ერთი და იგივე სიბეჟით პირობითად ლარნახევრიან და ორლარნახევრიან საწვავს, რა თქმა უნდა, არასხამენ და ვერასხამენ. ამიტომ ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ მსოფლიო ბაზრის ფასები წავა სტაბილურობისკენ თუ ცდილობ, რომ შევინარჩუნოთ მინიმალური ზრდის პირობებში მაქსიმალური ეფექტი ჩვენი მომხმარებლისთვის, რომ ხელმისაწვდომი იყოს მათთვის საწვავი მომავალში. ბოლო პერიოდში საერთაშორისო ბაზარზე ნავთობი დაახლოებით 16%-ით გაძვირდა. მიზეზად რამდენიმე მნიშვნელოვანი მოვლენა სახელდება, მათ შორის ოპეკის გახანგრძლივებული შეთანხმება ნავთობის შემცირებული რაოდენობით მოპოვებასთან დაკავშირებით და ასევე ირანისთვის განახლებული სანქციები. საქართველოში ამბობენ, რომ გლობალურ ბაზრებზე არსებული ობიექტური ფაქტორებიდან გამომდინარე, ამ ეტაპზე საქართველოში საწვავის გაიაფების მოლოდინი არ არსებობს. კომპანია ბადაგონის ერთ-ერთი დამფუძნებელი ვლადიმერ ჯანჯღავა საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენს მიმართ.
მართავს. იგი უკმაყოფილოა იმ ფაქტით, რომ კომპანიაში წილების მითვისების შესაძლო ფაქტზე სისხლის სამართლის საქმის წარმოება შეწყდა, რომელიც თავის დროზე სწორედ ჯანჯღავას მიმართვის საფუძველზე დაიწყო. როგორც იცით, გამარჯვება კომპანიის მოქმედმა ხელმძღვანელმა გიორგი სალაყაიამ უკვე იზეიმა, ვიდრე ვლადიმერ ჯანჯღავას ადვოკატს იმედა დვალიძეს გავესაუბრებით. მამამდე შეგვიძლია მოვისმინოთ ბიზნეს ომბუდსმენის ირაკლი ლექუნაძის კომენტარი. დღეს გავრცელდა პრესაში ბატონი ვლადიმერ ჯანჯღავას მიმართვა, ჩემს მიმართ, ჩვენ აქამდეც გვქონდა რამდენჯერმე შეხვედრა და კომუნიკაცია ბატონ ვლადიმერ ჯანჯღავას წარმომადგენლებთან, ამიტომ ჩვენ ყოველთვის სრულად უზიარებდით იმ ინფორმაციას, რაც იყო პადაგონის საქმესთან დაკავშირებით, თუმცა რადგანაც დღეს მის მიერ იქნა გავრცელებული სურვილი ჩვენთან შეხვედრასთან დაკავშირებით და მას სურს გაგვიზიაროს საკუთარი მოსაზრებები აღნიშნულ პროცესთან დაკავშირებით, ბუნებრივია ჩვენ ამისთვის მზადა ვართ. ჩვენ უკვე გვქონდა კომუნიკაცია მის ადგილობრივ წარმომადგენლებთან და შემდეგ კვირას ეს შეხვედრა რეალურად შემგება. როგორც წევილში აღნიშნული ვინმე რაიმე ზეგავლენა მოახდინა რაიმე პროცესზე, მე მინდა დავარწმუნო ყველა, რომ რაიმე მოვლენას ადგილი არ ქონია, ეს საქმე იყო იმდენად რეზონანსული, ღია და გამჭვირვალე, ბუნებრივია. აქ ჩვენ ძალიან ფრთხილად და ობიექტურად უდგებოდით ნებისმიერ საკითხს, რომელიც ეხებოდა სახელმწიფო ნაწილის ურთიერთობას კერძო კომპანიასთან. ეხლა პარტნიორებს შორის დავა ეს არის ის დავა, რომელიც უნდა მე ვფიქრობ გაარკვიოს სასამართლომ თუ ვინ არის ამ საქმეში მართალი. ახლა კი შეგვიძლია ვლადიმერ ჯანჯღავას ადვოკატს იმედა დვალიძეს მოვუსმენთ. მოგესალმებით ბატონო იმედა, მადლობა რომ გვერთვებით გადაცემაში. თავდაპირველად გითხარით რა გაქვთ სათქმელი ბიზნეს ომბუდსმენისთვის, რომელიც ამ პროცესებს აკვირდება იმ დღიდან, რაც ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა მუშაობა დაიწყო კომპანიაში. ახლა მოვისმენთ ჩვენ უკვე კომენტარი ირაკლი ლექუნაძის, რომელიც ამბობს, რომ კვირას მზად არის ჯანჯღავას მხარე შეხვდეს. რას ეტყვით მას? საღამომშვიდობისა, მადლობა თემით დაინტერესებისთვის. დიახ, მე მქონდა შეხვედრა ბატონ ირაკლისთან დღეს. შევთანხმდით, რომ მომავალ კვირაში შედგება შეხვედრა მასა და ვლადიმერ ჯანჯღავას შორის. გარკვეულად ჩვენი სათქმელი, ბატონი ვლადიმერ ჯანჯღავას სათქმელი იმ ღია მიმართვაშიც, რომელიც დღეს გავრცელდა, ასე ვთქვათ, გამოხატულია მისი შეშფოთება და პოზიციები. დიახ, ჩვენ ვთვლით, რომ ზეიმის საფუძველი არის მხოლოდ მაშინ, თუ სამართალი ზეიმობს, ამ შემთხვევაზე მაქვს საუბარი, სამართალს არ უზეიმია. ჩვენ ვთვლით, რომ კონკრეტულად ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სეგმენტში ქართული ეკონომიკის ინვესტიციების განმახორციელებელი პირის უფლებები არის დარღვეული. ეს არის ძალიან ცუდი ნიშანი და სიგნალი და გზავნილი ყველა იმ ინვესტორისთვის, რომელიც დაინტერესებულია ან ახორციელებს საქართველოში ინვესტიციას. ინვესტიცია არის მრავალმილიონიანი, 20 მილიონზე მეტი ინვესტიცია განხორციელდა წლების განმავლობაში, რაც ცხადია შესაძლებელია რომ დადასტურდეს და შესაბამისი მტკიცებულებები ამისი არსებობს და კომპანიას დღეს ფლობს სხვა პირი. ჩვენ ვთვლიდით, რომ სისხლის სამართლის წესით საქმის წარმოება იყო პერსპექტიული, იმიტომ რომ ჩვენი კანონმდებლობა ამის შესაძლებლობას იძლევა. პროცედურა წარიმართა სრულად ლეგალურად და კანონიერად. რაიმე ისეთი ფაქტები თუნდაც თქვენს ხალხში, რაც საზოგადოებრივ არ გაგიჟღერებიათ, მაგრამ საგამოძიებო სამსახურს მიაწოდეთ და თქვენ შეიძლება უკმაყოფილო ხართ მისი გაუთვალისწინებლობით. ჩვენ ვთვლით, რომ ყველა ის დოკუმენტი, რომელიც საგამოძიებო ორგანოს მიეწოდა, ქმნიდა საფუძველს სისხლის სამართლის საქმის ისე დასრულებისთვის, როგორც ითხოვდა ამას ჩვენი მხარე. გარდა ამისა, რამდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარეობდა გამოძიება და ჩემთვის სამწუხაროდ დღემდე უცნობია რა მტკიცებულებები მოიპოვა გამოძიება, მაგრამ ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით, როგორც გითხარით, საკმარისი საფუძველი იყო, რომ დამდგარიყო კონკრეტული პასუხისმგებლობის საკითხი, ასე არ მოხდა. ჩვენ უბრალოდ ამ განვითარება მოვლენების ამ შეგვაშფოთო და გვაფიქრებინა, რომ შეიძლება სახელმწიფო ერთგვარად იყოს ტენდენციური ამ საკითხში და ეს გამოჩნდება მაშინაც, როდესაც ჩვენ გავაგრძელებთ დავას და უახლოეს დღეებში ბატონი ვლადიმერის საქართველოში ჩამოსვლის კვალობაზე მივაწვდით საზოგადოებას, ბიზნეს წრეებს, ხელისუფლებას შესაბამის ინფორმაციას და პარალელურად ამისა წარმართავთ სამართლებრივ პროცესებს. ის შედეგი, რაც სამწუხაროდ დადგა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო ორგანოს მიერ წარმართული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად არ არის ფინალი, ეს არის მხოლოდ დასაწყისი ბრძოლის, იმიტომ რომ სხვაგვარად შეუძლებელია ადამიანი, რომელმაც ამხელა ინვესტიცია შემდეგი ეტაპი თუ აქ ასე ვთქვათ სამართლებრივად ვეღარ მოახერხებთ დავის გაგრძელებას.
არსებობს შანსი, რომ ასე ვთქვათ, გასაჩივრდეს სისხლის სამართლის საქმის აღზრდის შესახებ დადგენილება შეწყვეტის თაობაზე და გარდა ამისა არსებობს რამდენიმე ასე ვთქვათ, შესაძლებლობა, რამდენიმე მიმართულების სასარჩელო დავის წარმოება საქართველოს სასამართლოებში და არა მხოლოდ და ჩვენს უახლოეს დღეებში ჩამოვყალიბდებით ამ სტრატეგიაზე და საზოგადოება ამის თაობაზე ბატონო იმედია, აი მოკლედ რომ გითხრათ, როგორ ამტკიცებს ჯანჯღავას მხარე იმას, რომ სალაყაიამ $50,000 კი არ შეიძინა წილი, არამედ მიითვისა. ანუ ამაზე არის ხო ძირითადი დავა ახლა? ამას დიახ. ამას ამტკიცებს იმით, რომ მან საწარმოში განახორციელა $20 მილიონზე მეტი ინვესტიცია, რაც დასტურდება საკუთრივ სალაყაიას. ეს ხელს არ უშლის იმას, რომ სალაყაიას იაფად ეყიდა კომპანია. $40,000 ყიდვის შემდეგ ვლადიმერ ჯანჯღავა კომპანიაში ინვესტირებას კვლავ აგრძელებდა. შეუძლებელია $40,000 ალბათ არღის ბადაგონის როგორც ასე ვთქვათ მარკის როგორც კომპანიის დასახელების პირველი ასო. $40,000 შეუძლებელია შერაცხად მდგომარეობაში მყოფ ადამიანს აღნიშნული საწარმო გაესხვისებინა. ანუ მთელი მონაცემების ერთობლიობა, ფინანსური ნაკადები, რომელიც მოემართებოდა ვლადიმერ ჯანჯღავას კომპანიის მხრიდან განვითარებული მოვლენები, უამრავი მოწმე და შემსწრე ამ ამბებისა მთლიანობაში ნამდვილად არ წარმოადგენს სირთულეს დადასტურება იმისა, რომ ეს იყო უბრალოდ ფორმალური გარიგება მხარეებს შორის, ხოლო ისინი სხვა პირობებზე იყვნენ შეთანხმებული. ის რომ სალაყაიას სხვა ზრახვები ჰქონდა თქვენი აზრით, როგორც თქვენ ამას ამბობთ, რატომ ვერ გამოჩნდა 2017 წლამდე? ეს ხომ წილის გასხვისება მოხდა 2015 წელს. აი 2 წელი რა ხდებოდა? კი ბატონო, მოგახსენებთ. 2 წლის განმავლობაში ცხადია ეს არ ყოფილა წილების ფორმალური გადაფორმება ერთი დღით და ერთი თვით. ეს იყო მხარეთა შორის შეთანხმების რაღაც პერიოდი, სანამ კომპანიაში გარკვეული სირთულეები უნდა დაძლეულიყო და კომპანიას ადგილობრივი კრედიტის მოსაზიდად, ფინანსური სახსარის მოსაზიდად სჭირდებოდა რომ სალაყაია ყოფილიყო ფორმალურად წილის მფლობელი და ეს უნდა გაგრძელებულიყო რამდენიმე რაღაც პერიოდი, გარკვეული პერიოდი 2016-17 წლებში მიმდინარეობდა პროცესი და არანაირი პრობლემა თითქოს და არ ჩანდა. 2017 წლის ოქტომბერში სალაყაიამ განაცხადა, რომ იგი აღარ აპირებდა წილის უკან დაბრუნებას. 2017 წლამდე არც არსებობდა ვარაუდი, რომ ის ასე ვთქვათ, პირობას და შეთანხმებას არ შეასრულებდა, რაც მხარეთა შორის რეალურად არსებობდა და 17 წლის ოქტომბერში მან დააფიქსირა უარყოფითი პოზიცია და ამის შემდეგ დაიწყო სამართლებრივი პროცესი სწორედ. მადლობა ბატონო იმედა, ჩვენ დავაკვირდებით, როგორ განვითარდება მოვლენები უკვე ბიზნეს ომბუდსმენთან მორიგი შეხვედრის შემდეგ ან საქართველოს მთავრობის სხვა წარმომადგენლებთან. იმედა დვალიძე ვლადიმერ ჯანჯღავას ადვოკატი საუბრობდა საქმის კურსის ეთერში. ვაგრძელებთ გამოშვებას. თხილის ექსპორტიორი კომპანიების ერთი ნაწილი აცხადებს, რომ ჰასპის სტანდარტის დანერგვა სექტემბრამდე ვერ მოასწრებენ. როგორც BMG-სთან საუბრისას კომპანიების ჯორჯია ნაცის და ვესტ ნაცის დამფუძნებელმა ედემ ტაბაღუამ განუცხადა, BMG-ს მისი კომპანიები თხილის გულის ექსპორტს ევროპაში, აზიასა და ჩინეთში ახორციელებენ და იქიდან გამომდინარე, რომ ახალ სტანდარტებზე ადაპტირებას მეტი დრო სჭირდება, პროდუქციის გაყიდვა ადგილობრივ ბაზარზე მოუწევთ. მსგავს განცხადებას აკეთებს თხილის მწარმოებელი კომპანია ქესკიას დამფუძნებელიც. მარი კოდუას განმარტებით ჰასპის სტანდარტის დანერგვის ვალდებულება ბევრ მეწარმეს ექსპორტ შეუჩერებს. შეგახსენებთ აქვე, რომ ცვლილებები თხილის შესახებ ტექნიკურ რეგლამენტში უკვე შევიდა და სექტემბრიდან ბიზნეს ოპერატორებს თხილის ლაბორატორიული კვლევისთვის ნიმუშების აღებას რუსეთის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლობის თანდასწრებით მოუწევთ. აქვე კიდევ ერთი სიახლე, რომელიც თხილის ინდუსტრიას უკავშირდება, საქსტატის ბოლო მონაცემებით თხილის საექსპორტო ათეულს მიღმარჩება. მიმდინარე წლის პირველ 4 თვეში თხილის ექსპორტმა $23,207,000 შეადგინა, ანუ თითოეული თვის განმავლობაში ექსპორტის მოცულობა დაახლოებით $5-დან $7 მილიონ-მდეა. თუ ამ მონაცემებს 2017 წლის ანალოგიურ პერიოდთან შევადარებთ, ვნახავთ, რომ საერთო ჯამში თხილის ექსპორტი დაახლოებით $1,300,000-ით გაიზარდა.
გორში მდებარე ქარის ელექტროსადგურის ქონების დაზღვევის ტენდერი კიდევ ერთხელ გახდა სადაო. ამჯერად შებესე ქარის ქართლის ელექტროსადგურს ალდაგი უჩივის. სადაზღვევო კომპანია სატენდერო კომისიის მიერ მიღებული გადაწყვეტილების გაუქმებას და კომპანია ირაოს დისკვალიფიკაციას ითხოვს. შეგახსენებთ, რომ 6 კონკურენტ შორის სწორედ ირაომ შესთავაზა შემსყიდველს დაზღვევის ყველაზე დაბალი ფასი 98,000 ლარი, მაშინ როცა საწყისი ფასი 125,000 იყო. საჩივარში, რომელიც ალდაგმა შესყიდვების სააგენტოს დავების საბჭოში შეიტანა, ნათქვამია, რომ ირაომ სატენდერო მოთხოვნები დაარღვევა, კერძოდ გადაზღვევის ხელშეკრულების ნაცვლად წარმოადგინა მხოლოდ საერთაშორისო გადამზღვევ კომპანიასთან თანამშრომლობის ხელშეკრულება, რაც ალდაგის აზრით არ შეიძლება ჩაითვალოს გადაზღვევაზე თანხმობის წერილად. თბილისის მერიის მიერ 100 ახალი ავტობუსის შეძენის მიზნით გამოცხადებული ტენდერი არ შედგა, რადგან ტენდერში მონაწილეობა და დაინტერესება არც ერთმა კომპანიამ გამოხატა. შეგახსენებთ, რომ მუნიციპალიტეტს ავტობუსების შესაძენად 45 მილიონი ლარი ჰქონდა გათვალისწინებული. სატენდერო პირობებით მერიას ევრო 6 სტანდარტის დიზელის ძრავზე მომუშავე ავტობუსები უნდა ეყიდა. თითოეული ავტობუსის მახასიათებელი ასეთია: 23 დასაჯდომი ადგილი და არანაკლებ 69 გზავრის მოთავსების საშუალება. ბიზნესმენი ცეზარ ჩოჩელი საგარანტიო ფონდის შექმნას მხარს უჭერს. მისი თქმით, ეს მსოფლიოში აპრობირებული მეთოდია და სხვადასხვა ქვეყანაში ხორციელდება. შეგახსენებთ, რომ ფონდის მიზანი სესხის აღების დროს უზრუნველყოფაში მცირე და საშუალო ბიზნესის დახმარებაა. მთავრობა ამ ახალი სტრუქტურის თანამონაწილეებად სახელმწიფოსთან ერთად კომერციულ ბანკებსა და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებს მოიაზრებს. ეს საკმაოდ აპრობირებული მეთოდია მთელ მსოფლიოში, ნებისმიერ ქვეყანაში, ევროპის განვითარებული ქვეყნების მხედველობაში, ანალოგიურად აზიაში, ჩინეთში და ასე შემდეგ. თითქმის ყველა ქვეყანაში არსებობს ასეთი ფონდები, რომელიც მოსახლეობას და კერძო ბიზნესს უცხადებენ მხარდაჭერას. მე ვფიქრობ, ეს ბიზნესის განვითარებისთვის ერთ-ერთი ხელშეწყობილი ფაქტორი იყო. ბიზნესმენ ცეზარ ჩოჩელის თქმით, ასევე ცემენტის ქარხანასთან დაკავშირებით მოსამზადებელი სამუშაოები დასრულებულია. მისი განმარტებით, პროექტთან დაკავშირებით იყო გარკვეული სირთულეები, რაც დღევანდელი მდგომარეობით აღმოფხვრილია. შეგახსენებთ, რომ ქარხნის მშენებლობა სენაკში იგეგმება. ცემენტის ქარხანასთან დაკავშირებით მოსამზადებელი სამუშაოები დასრულებულია, საპროექტო სამუშაოები დასრულებულია, უბრალოდ პროექტთან დაკავშირებით ჰქონდა გარკვეული სირთულეები, დღეს მდგომარეობით ეს პრობლემა თითქმის გადაწყვეტილია და ალბათ უახლოეს ხანში იქნება სიახლე ამომართლებელი. სახელმწიფო პროგრამის აწარმოეს საქართველოში პროექტებს შესაძლოა ახალი კომპონენტები დაემატოს. სააგენტოს ახალმა ხელმძღვანელმა მიხეილ ხიდურელმა პირველი კომენტარი მედიასთან საქმის კურსის მაყურებლებისთვის გააკეთა. ჩვენ პირველ რიგში დავინტერესდით, როგორ განვითარდება ამ უწყების მუშაობა იმის გათვალისწინებით, რომ სააგენტომ ცოტა ხნის წინ რებრენდინგის პროცესი გაიარა, ახალი ლოგო შეიმუშავა, თუმცა ფუნქციონირებას ძველი ვიზუალით აგრძელებს. როგორც ხიდურელმა განაცხადა, მისი ხედვების პრეზენტაცია ივნისის ბოლოს გაიმართება. ჩვენ ძალიან მალე გვექნება ივნისში გეგმავთ ივნისის ბოლოს ახალი ხედვის პრეზენტაცია, სადაც უფრო დეტალურად მოგითხრობს იმ პროგრამებზე. ჩვენ აუცილებლად ვაპირებთ არსებულ პროგრამების კიდევ უფრო გააქტიურებას და კიდევ რაიმე საინტერესო პროექტების დამატებას, ამიტომ პირველ რიგში ამას მედიასთან და ასევე საზოგადოებასთან ერთად აუცილებლად გაგესწრებთ. არსებული პროექტები აუცილებლად არის ძალიან წარმატებული და დარჩება, თუმცა ჩვენ შეიძლება გადახალისება მოვახდინოთ და დავამატოთ ახალი საინტერესო კომპონენტები და თქვათ უფრო მეტი პოტენციალი სადაც არის ჩვენ ამის იდენტიფიცირებას მოვახდენთ და აუცილებლად იქნება განახლებული ახალი ენერგია და ახალი სისხლის სააგენტოში, თუმცა ეს პროგრამები აუცილებლად დარჩება რაც დღეს. მედიკამენტები ნახევარფასად ჯანდაცვის სამინისტრომ ამ იდეის განსახორციელებლად დაანონსებული არასამეწარმეო იურიდიული პირი დააფუძნა. პარტნიორობა ხელმისაწვდომი ჯანდაცვისთვის. ამ სახელწოდებით იფუნქციონირებს პროგრამა, რომელმაც პენსიონერებისთვის და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის გარკვეული ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტების ხელმისაწვდომობა უნდა უზრუნველყოს. როგორც BMG-ის ორგანიზაციის გამგეობის თავმჯდომარე მირაკლი მარგულაშვილმა განუცხადა, ეს აივლის სახელმწიფოს ბიუჯეტიდან არ დაფინანსდება დამფუძნებლებს შორის ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენელთა ასოციაცია და ადგილობრივი მწარმოებელი კომპანია GMP-ა.
ქვეყანაში ჰაერის დამინძურების 71% ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე მოდის, რომელთა 37% თავის მხრივ თბილისშია თავმოყრილი. ამის შესახებ ნათქვამია სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ანგარიში, რომელიც თბილისის მასშტაბით ავტოტრანსპორტის გამონაბოლქვით გამოწვეული ჰაერის დამინძურების მდგომარეობას ასახავს. დოკუმენტის განხილვა პარლამენტის სპეციალურ სამუშაო ჯგუფში მიმდინარეობს. ამავე ანგარიშის მიხედვით 2015 წელს სავალდებულო პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება ავტოსატრანსპორტო საშუალებების 76%-ს არ გაუვლია, რაზეც საპატრულო პოლიციის რეაგირება საკმაოდ დაბალი იყო და 2016 წლისთვის ამ კატეგორიიდან მხოლოდ 13.6% დაჯარიმდა. დაბა სურამში კიდევ ერთი ახალი სასტუმრო აშენდება. სამკურნალო ტურიზმის განვითარების მიზნით პროექტის 50 ქონება შენის სასტუმროსთვის ფარგლებში. სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ პირობიან ელექტრონულ აუქციონზე რეკრეაციულ საკურორტო ზონაში არსებული მიწის ნაკვეთი 70,000 ლარად გაყიდა. საპრივატიზებო პირობის მიხედვით მფლობელი აქ სასტუმრო კომპლექსს ააშენებს, რომელიც როგორც ადგილობრივ, ასევე უცხოელ სტუმრებს უმასპინძლებს. პროექტის ფარგლებში ეს რიგით მესამე სასტუმრო იქნება, რომელიც დაბა სურამში აშენდება. აქვე შეგახსენებთ, რომ პროექტმა 50 ქონება შენის სასტუმროსთვის ამ ეტაპზე ჯამში 107 მილიონი ლარის ოდმოცლობის ინვესტიცია მოიზიდა. კახეთში დასაქმების პროცესში სანაცნობო წრეს გადამწყვეტი გავლენა აქვს. ასეთი ამ კვლევის შედეგები, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს დასაქმების პროგრამების დეპარტამენტმა ჩაატარა, ანგარიშის თანახმად ეკონომიკური საქმიანობის მიხედვით ანალიზისას ჩანს, რომ ვაკანტურ ადგილებზე მეტი ადამიანი დაასაქმეს ორგანიზაციებმა კვების მრეწველობის და მშენებლობის დარგებში. ვაკანტური ადგილების შევსების პრობლემა კი თითქმის არ დაფიქსირებულა. რაც შეეხება შედარებით ზოგად სურათს, გამოკითხვის შედეგები რეგიონის შრომის ბაზრის შესახებ არც თუ ისე პოზიტიურია, ორგანიზაციებში დასაქმებულთა რიცხვი დაბალია, ისევე როგორც მინიმალურია ბოლო 6 თვის, ამჟამინდელი და მომავალი 6 თვის განმავლობაში არსებული ვაკანტური ადგილების რაოდენობა. მთავრობამ დეკემბერში საშუალო თვიური ხარჯი გააორმაგა. ამის შესახებ ინფორმაცია საქართველოს 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულებასთან დაკავშირებით სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ანგარიშია მოცემული. დოკუმენტიდან ირკვევა, რომ თუ მთავრობა გასული წლის განმავლობაში თვეში საშუალოდ 900 მილიონ ლარს ხარჯავდა, დეკემბერში თითქმის 2-ჯერ მეტი აითვისა, ანუ დაახლოებით 1,755 მილიონი. კერძოდ, მეტი გასცეს ხელფასების სახით, მეტი დახარჯეს სოციალური უზრუნველყოფისთვის, ვალის მომსახურებისთვის და ასე შემდეგ. გუშინ Facebook-ის დამფუძნებელს მარკ ცუკერბერგს ამერიკის კონგრესმენების შემდეგ შეხვედრა ჰქონდა უკვე ევროპარლამენტარებთან, ცხადია კემბრიჯ ანალიტიკის სკანდალთან დაკავშირებით, რა კითხვებზე უპასუხა მილიარდერმა და მოიხადა თუ არა მან ამჯერადაც ბოდიში, ამას ლევან თაღიაშვილი გვეტყვის. ლევან, მოგესალმებით, გისმენთ. დავით, მიუხედავად იმისა, რომ მან ბოდიში კიდევ ერთხელ მოიხადა, უნდა ვთქვათ, რომ ევროპარლამენტარებთან მისი შეხვედრა გაცილებით უფრო მძიმე აღმოჩნდა, ვიდრე ეს კონგრესში იყო. გუშინ ფაქტობრივად არ ყოფილა არც ერთი მომზადებელი კითხვა ევროპარლამენტარების მხრიდან. ალბათ სწორედ ამიტომ მარკ ცუკერბერგმა თითქმის ყველა კითხვას აარიდა თავი და ეცადა კვლავ იგივე გზა გამოეყენებინა, რაც სხვა მოსმენებზე. ის ხშირად საუბრობდა, რომ ამ კითხვაზე პასუხს აუცილებლად გასცემდა, თუმცა მაშინვე ცვლიდა სალაპარაკო თემას, რამაც ევროპარლამენტარების გაღიზიანებაც კი გამოიწვია. პარლამენტის წევრები ძირითადად ეკითხებოდნენ მას, იყო თუ არა მზად რეგულაციებისთვის, ფიქრობს თუ არა მილიარდერი, რომ მას მონოპოლია აქვს და ერთი კომპანიის ხელში საკმაოდ დიდი ძალაუფლებაა თავმოყრილი. მათ ასევე გაიხსენეს ბანკების მაგალითი, რომლებიც 2006-8 წლებში ამბობდნენ, რომ თვით რეგულაცია პრობლემებს მოაგვარებდა, თუმცა ასე არ მოხდა. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში Facebook-ის დამფუძნებელი კი ამტკიცებდა, რომ მას არ აქვს არანაირი მონოპოლია და საკმაოდ კონკურენტულ გარემოში უწევს მუშაობა. ჩვენ ვარსებობთ ძალიან კომპეტენტურ გარემოში, სადაც ადამიანები კომუნიკაციისთვის უამრავ საშუალებას იყენებენ. საშუალოდ ადამიანებს 8 სხვადასხვა აპლიკაცია აქვთ ერთმანეთთან დასაკავშირებლად. გარდა ამისა, ყოველდღე ჩნდება ახალი კონკურენტი, მათ კი წვდომა ასეულობით მილიონ ადამიანთან აქვთ. ამიტომ ვცდილობთ ჩვენი სერვისის გაუმჯობესებას იმისთვის, რომ დავრჩეთ რელევანტურები. გამომდინარე აქედან ადამიანებს უამრავი არჩევანი აქვთ. საინტერესო იყო ერთ-ერთი ევროპარლამენტარის კომენტარი მონოპოლიასთან დაკავშირებით. მისი თქმით, ცუკერბერგი ამბობს, რომ აქვს მონოპოლია ავტომობილების წარმოებაში, თუმცა ის ამას პრობლემად არ მიიჩნევს, რადგან თვითმფრინავითაც შესაძლებელია მგზავრობა. მარკ ცუკერბერგი არ უარყოფს, რომ რეგულაციები საჭიროა, თუმცა მისი თქმით, უნდა მოხდეს იდენტიფიკაცია იმისა, თუ როგორი რეგულაციები იქნება სწორი. ევროპარლამენტარებმა მას კითხეს, შესაძლებელი იყო თუ არა, რომ კემბრიჯ ანალიტიკას მსგავსი სკანდალი მოხდეს რამდენიმე თვეში, თუმცა ამაზე მათ პასუხი არ მიუღიათ. გარდა
გარდა ამისა, მათ მოიყვანეს სტივ ჯობსისა და ბილ გეიტსის მაგალითები, რომლებმაც მათი თქმით გაამდიდრეს მსოფლიო. ზუკერბერგი კი შესაძლოა ისტორიას დაამახსოვრდეს, როგორც ციფრული მონსტრის შემქმნელი ადამიანი. We'll never be perfect on this. Our adversary. You cannot convince him. თქვენ უნდა გითხოთ თქვენს თავს ის, თუ როგორ გაგიხსენებენ მომავალში იმ ორ ინტერნეტ გიგანტთან ერთად, როგორებიც არიან სტივ ჯობსი და ბილ გეიტსი, რომლებმაც გაამდიდრეს მსოფლიო. თქვენ შეიძლება გაგიხსენონ როგორც გენიოსი, რომელმაც შექმნა ციფრული მონსტრი და ამით გაანადგურა დემოკრატია და ცივილიზაცია. მოსმენის დასასრულს აქაც დაახლოებით იგივე მოხდა რაც ამერიკაში. ევროპარლამენტარებმა გაიხსენეს თითქმის ყველა ის შემთხვევა, როდესაც მან ბოდიში მოიხადა და აღნიშნეს, რომ ის ჯეროვნად ვერ აკონტროლებს საკუთარ კომპანიას. ამ დროისთვის მილიარდერი უკვე აღარ პასუხობდა კითხვებს და თითქმის ყველა მათგანს აიგნორებდა. მან განაცხადა, რომ დამატებით განმარტებებს წერილობით გააკეთებს, აქვე შეგახსენებთ, რომ ის უარს აცხადებს დიდ ბრიტანეთში კიდევ ერთ მოსმენაზე დასწრებას. დიდი მადლობა, ეს იყო ჩვენი ჟურნალისტი ლევან თაღიაშვილი. ვაგრძელებთ საქართველოს ბიუროკრატია შესამცირებელია. ეს განცხადება საქმიან დილოში Ocean Capital-ის დამფუძნებელმა ჰაის ოსკამპმა გააკეთა. მისი თქმით, ინვესტორებს ასე უფრო გაუიულდებათ მუშაობაც და გადაწყვეტილების მიღების პროცესიც. მისივე განმარტებით ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ საქართველოს შესახებ მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია მიეწოდოს უცხოელ ინვესტორებს დასავლეთ ევროპაში, რაზეც Ocean Capital-ი აქტიურად მუშაობს. ბიუროკრატია არის საკმაოდ ძლიერი ზოგიერთ სფეროში და მამის შემცირება იქნებოდა ძალიან კარგი, ამას სჭირდება საკმაოდ მნიშვნელოვანი დრო. სექტორი ამ მხრივ, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ნაბიჯებს დგამს. მაგრამ ინვესტორების პერსპექტივიდან არსებობს კონკრეტული პრობლემები. ინვესტორებისთვის უფრო ადვილია ინვესტირების განხორციელება, მაშინ თუ კი ბიუროკრატია იქნება მაქსიმალურად შემცირებული და საქართველოს ყველაზე დადებითი მხარე სწორედ ის არის, რომ ის არის ღია, ეს ბაზარი არის ღია უცხოელი ინვესტორებისათვის. ეს არისო ერთადერთი თემა, რომელზეც დღეს საქმიანმა დილამ გაამახვილა ყურადღება, არანაკლებ საინტერესო დღეგელი თვალ. ნახოთ ანონსი. 24 მაისს დილას საქმიანად იწყებენ თორნიკე ცერცვაძე, აკაკი ზოიძე, ლევან კობერიძე, კახა კუჭავა, ლიკა ქარდავა სტუმარი, ნიკოლოზ ქევხიშვილი იქნება. მანანა მანჯგალაძე საქმიანების მორიგ გმირს გაგვაცნობს. დილა საქმიანია TV პირველზე. ქალისა და მამაკაცის ეკონომიკურ აქტივობაში შორის საქართველოში სხვაობა 20%-ია. ამასთან რეგიონებში არც ერთი გამგებელი, გუბერნატორი და მერი არ არის მდედრობითი სქესის წარმომადგენელი. ამ ინფორმაციას გაეროს ქალთა ორგანიზაცია ავრცელებს და სწორედ ამ უთანასწორობის აღმოსაფხვრელად ახორციელებს პროექტს, რომლის მთავარი მიზანი ქალთა ეკონომიკური გაძლიერებაა. ამ და სხვა სიახლეებს კი უკვე ქალების ნარატივი გიმზადებთ. ხუთშაბათის ნარატივში მორიგი საინტერესო თემებით სტუმრების ბლოგში მასპინძლობთ სტარტაპი ფაფუს თანადამფუძნებელს ელენე ბერიძეს და მედია ტლაშიძეს. ასევე სურსათის უვნებლობის ექსპერტი ეკა ბურკაძე გსტუმრობს. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. საქმის კურსი და BMG-ს გუნდი დღეს ამით ასრულებს მუშაობას. შევხვდებით ხვალ ნახვამდის.